კონფერენცია განსაკუთრებულია იმით, რომ ეხება არაერთ რომელიმე კონკრეტულ თემატიკას, არამედ მრავალმხრივ მიმართულებებს, იმ მიმართულებებს, რომელსაც ახორციელებს თბილისის სასწავლო უნივერსიტეტი, როგორც სამაგისტრო, ისე საბაკალავრო პროგრამაში. აქ იქნება საკითხები, რომელიც დაკავშირებულია გლობალიზაციასთან, როგორც ეკონომიკის მიმართულებით, ასევე როგორც სოციოლოგიის მიმართულებით, აგრარული მიმართულებით. მოხარული ვარ, რომ ამ კონფერენციაში ვიღებ მონაწილეობას. მნიშვნელოვნად მიმაჩნია მისი თემატიკა და დასმული პრობლემატიკა. ასევე მნიშვნელოვანია, რომ შეხვედრაზე მრავალი მეცნიერია წარმოდგენილი. ვიმედოვნებ, რომ აქ გამართული დისკუსია სასარგებლო იქნება და მიღებულ გამოცდილებას ჩემს კოლეგებს კიევში ჩასვლისთანავე გავუზიარებ. Разных стран и разных наук.